ახალ ავტობაზრობაზე მანქანებს მოედნებზე ფასების მიხედვით გაანაწილებენ, რაც მყიდველს 250,000 კვადრატული მეტრის ფართობზე ორიენტაციას გაუადვილებს. Ორ უმთავრეს ქალაქთან, თბილისთან და რუსთავთან ახლოს ვართ. აქვე გადის სომხეთთან და აზერბაიჯანთან დამაკავშირებელი ავტომაგისტრალიც, რაც რეექსპორტიორებსაც გაუადვილებს მუშაობას. აქ იქნება ყველაფერი, რაც ავტობიზნესს უკავშირდება: ავტოსერვისი, ავტოსამრეცხაო, კვების ობიექტები, ავტოსალონები, შოურუმები, საბაჟო და საპატრულო სამსახურები. 19 იანვრამდე ბაზრობაზე ავტომობილის შეყვანა უფასო იქნება. შემდეგ კი მოვაჭრე შაბათკვირას 7 ლარს, კვირის სხვა დღეებში კი 1 ლარს გადაიხდის. ახალი წლიდან ბაზრობის მფლობელი ტაოპრივად ბაგი იქ სერვის ცენტრსაც გახსნის და ავტოსასხებს გასცემს. გადმოვედით 2 დღეა, ჯერ ხო არ გახსნა და არის უკეთესობა არის. იქ დაცული არ იყო იმდენად რა. ხო და აქ გაფორმება სახლოა და სულყოლაბი ჯერჯერობით კლიენტი ეხლა არ ვიცით როგორ იქნება მიეჩვევიან თორე ჩვენთვის პრობლემა არ არის მე მგონი უკეთესი იქნება რა 10 წელია რაც ამ საქმეზე ვმუშაობ ავტომობილებს თბილისში ვყიდულობ და ერევანში ვყიდი დღეს დილით დიღომის ბაზრობაზე არავინ დამხვდა და აქეთ წამოვედი ადგილი კარგია მაგრამ ალბათ ჯერ უნდა მოემზადებინათ და ხალხი შემდეგ შემოეყვანათ სამშენებლო სამუშაოების გამო დილიდან მტვერია და არც საპირფარეშო არ მუშაობს როდესაც ყველაფერი გამზადდება აქ მუშაობა ფიქრობ უფრო მოსახერხებელი იქნება 8 თვეში როდესაც ყველა დარჩენილი სამუშაო დასრულდება რუსთავის ბაზრობა ცირე საავტომობილო ქალაქის იერს მიიღებს